ესენი ეს HTML CSS ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 12 და ამ ვიდეო გაკვეთილში აგიხსნით რა არის პოზიცია და მათი განსხვავებები. შევქმენ HTML დოკუმენტები და CSS დოკუმენტი. დავიწყოთ სტატიკურიდან, რომელიც აღინიშნება ესე position static. ჩვეულებრივ თუ არაფერს მეუთითებთ, პოზიცია ავტომატურად სტატიკური იქნება და ეს გამოირჩევა იმით, რომ მასზე არ მოქმედებს CSS კოდები, რომელიც არის top, left, right, ასე შემდეგ. ან თუ გვინდა ამის ლოკაციის შეცვლა, მარჯვნით უნდა დავარეგულიროთ, რომელიც ბევრად რთულია და მოუხერხებელი. მაგალითად, თუ მივუტებ top 100 პიქსელი, ჩვეულებრივ შემთხვევაში ეს ნიშნავს, რომ ჯერ მაღლა ავიდეს ობიექტი, რაზეც ვმუშაობთ ამ შემთხვევაში, აი ამაზე, რომელიც არის აი ეს მთლიანი 4-5 და შემდეგ უთითებს, რომ დაბლაგად მოვიდეს 100 პიქსელით. დასაც არაკეთებს და რეფრეშები შემდეგაც კი. იმიტომ რომ სტატიკური პოზიცია უკვე მითებული. ეს რომ წავშალოთ, მაინც იგივე მოხდება, იმიტომ რომ ავტომატურად სტატიკურზე აღენებს HTML. იგივე ხდება. ანუ ერთი რაც უნდა გაითვალისწინოთ ამ პოზიციაზე არის ის, რომ მიყვება მხოლოდ HTML-ის მიმდინარეობას და აიგნორებს top, bottom, left და right ფუნქციებს. და ნაკლებად გამოსტეგარია ამიტომ. შემდეგ მოდის relative, რომელიც არის ეს relative. გადავიდეთ relative-ზე. ამ შემთხვევაში თითქმის იგივე საკეთებს ესეც. მიმდინარეობას მიყვება HTML-ის, მაგრამ სტატიკისგან განსხვავებით ის არ აიგნორებს ამ ფუნქციებს, რომელიც არის top, bottom და ასე შემდეგ. მაგალითად, ამას მივუწევთ ახლა top 100 პიქსელი. რამაც მაღლა 100 პიქსელი დაბლანო ჩამოიტანოს ეს უჯრა. და რაც ასეც გააკეთა. მაღლა ადგილი მოემატა 100 პიქსელი. დავუბრუნოთ უკან. უმეტესად როდესაც HTML CSS დოკუმენტებზე ვმუშაობთ, გამოვიყენებთ relative პოზიციას, რადგან ყველაზე მოსახერხებელია პოზიციების მითითება საიტის ადგილმდებარეობაზე. ისე რომ გარშემომყოფი უჯრები თუ ლინკები არ დააიგნოროს. შემდეგ მოდის უკვე fixed, რომელიც აიგნორებს პირველ რიგში გარშემომყოფ და პოზიციაზე ეკრანის მიხედვით ჯდება. ანუ მაუსი რომ დაბლა ჩამოუწიო, მასზე არ მოქმედებს მაუსის მოძრაობაც, ის ზუსტად იგივე პოზიციაზე დარჩება, სადაც თავიდან გამოჩნდა. რა მხელა საიტიც არ უნდა იყოს. შეგვიძლია დავარეგულიროთ ამ ეს მარჯენით, ან top და ამაზე მოქმედებს მარჯენით და top, bottom, left and right ფუნქციებით. ანუ შეგვიძლია კუთხეში დავსვა მაგალითისთვის. შეგვიძლია აი F-ი არის fixed position fixed. ცენტრში არ მოუხერხებელი, რადგან ცენტრში არის ინფორმაცია, რომელიც ნახოთ გვინდა. ამიტომ შეგვიძლია მარჯენი ამას დავუშალოთ და ცენტრიდან გადავიტანოთ ისე მარცხნა. და დაბლა ჩამოსვლისას მხოლოდ მარცხნივ იქნება. შეგვიძლია ასე მეუთითოთ left 0. რაც იმ პატარა ადგილსაც მოაკლებს. და ასევე top. რაც მაღლას წაიტანს. ზოგადად ეს გამოსადეგარია, მაგალითად სოციალური ქსელების ლინკები თუ გვინდა რომ სულ გამოსაჩენ ადგილზე იყოს, შეგვიძლია fixed position-ით დავარეგულიროთ ის და როგორც არ უნდა, სადაც არ უნდა ჩავიდნენ საიტზე, სოციალურ ქსელებს მაინც ყოველთვის ერთ-ერთ ადგილას იქნება ან დაბლა მაღლა კუთხეებში და ასე შემდეგ. შემდეგ გადავდივართ absolute-ზე, რომელიც არის შემდეგი. ის გარშემომყოფებს აიგნორებს, absolute-ი ჯდება ყველაზე ახლოს მისი მშობლის პოზიციასთან და მშობელი რას ქვია. აი მაგალითად absolute-ი მშობელი არის ეხა body, body tag-ი, ხოლო H2-ის ამ ტაგის ტექსტის მშობელი არის ეს box A, დივიზიის ტაგი. რაც ნიშნავს, რომ H2 რო იყოს absolute-ით მითითებული, ეს ამ უჯრასთან ყველაზე ახლოს იქნებოდა. ყველაზე ახლოს დაჯდება. მაგრამ კიდევ ერთი ფუნქცია აქვს absolute-ს, როგორც ხედავთ, პირდაპირ ზემოდან აზის გარშემომყოფ. ამიტომ ამ ტაგს მხოლოდ მაშინ ვიყენებთ, როცა გვინდა რომ გარშემომყოფები დააიგნოროს რაიმე უჯრამ. და ზედ დავასვათ, ან უკან ჩავსვათ ეს უჯრა. შემდეგ მოდის უკვე sticky, რომელიც ყველაზე უცნაურია და სპეციფიური დანიშნულება აქვს. და ეს რას აკეთებს?
აქ გაითვალისწინებთ, რომ ამან რო იმუშაოს, უნდა მიუთითოთ ტოპ კოდი, რომ იცოდეს დაბლა ჩამოსვლისას რამდენი დაცილებული უნდა იყოს მაღლიდან დაბლა. ეხლა როგორც ხედავთ, ნოლი ამითითებული და პირდაპირ ეკრობა. ანუ თავიდან მაღლა არის გაჩერებული და არ აიგნორებს გარშემოყოფებს. ხოლო როდესაც დაბლა ჩამოდივართ, ის გარდაიქმნება როგორც ფიქსდ პოზიცია. შეიძლება რამაში გამოსადეგი იყოს ეს, თუნდაც მაგალითად მენიუ, რომელიც ყოველთვის თვალსაჩინო ადგილზეა, შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ. მაგალითად ისთვის, თუ გვინდა რომ პირდაპირ მიკრული არ იყოს მაღლა დაბლა, როცა ჩამოდივართ, შეგვიძლია მოვიტანოთ რამოდენიმე პიქსელი, მაგალითად 20 პიქსელი, რაც დაბლა ჩამოწევისას პირდაპირ მაღლა არ მიაკრავს. მაგრამ იყოს 0. ანუ უფრო უკეთესად გამოჩნდება. ანუ რო გადავხედოთ, სტატიკური არის ის პოზიცია, რასაც HTML ავტომატურად იყენებს და მასზე არ მოქმედებს top, bottom, left და right CSS კოდი, ანუ არ რეგულირდება ამ პოზიციების შეცვლით. შემდეგ მოდის relative, თითქმის იგივეა როგორც სტატიკური, ანუ არ აიგნორებს გარშემოყოფებს და მიყვება HTML-ის დინებას, როგორც კოდს წევთ, მაგრამ მასზე მოქმედებს top, right, bottom და left CSS კოდები. შემდეგ მოდის უკვე fixed, რომელიც ეკრანის მიხედვით ჯდება იმ ადგილას, სადაც დაახლოებით მიუთითებთ კოდი, ის უჯრა სადაც ჩავსვით, მაგრამ არა მარტო აიგნორებს გარშემომყოფებს და ზემოდან ჯდება, ასევე სკროლსაც აიგნორებს და ყოველთვის ერთ ადგილზეა, სადაც პოზიციებიც მიუთითებთ და დავარეგულირებთ. მაგრამ გამოსადეგად შეიძლება იყოს. ხოლო სტიკი აბსოლუტისგან განსხვავებით იყენებს relative ფუნქციასაც, ანუ თავიდან სადაც დავაყენებ არა აიგნორებს მის გარშემომყოფებს, დაბლა როცა ჩამოვდივართ, უკვე ისეთ ფუნქციონირებას იღებს, როგორც არის fixed პოზიცია. სულ ეს არის პოზიციები CSS-ში. თუ რაიმე კითხვა გაქვთ, აუცილებლად დააკომენტარეთ. თუ მოგიწონათ ვიდეო, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.